სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წერილი ტელეკომპანიებს მეცხრე არხი მაესტრო და კავკასია ის ტელეარხებია, რომლებსაც გუშინ საღამოს კონტროლის პალატამ კოალიცია ქართულ ოცნებასთან, ფონდ კომაქთან, რესპუბლიკური ინსტიტუტთან და სხვა პარტიებთან გაფორმებული სარეკლამო ხელშეკრულებებისა და ჩარიცხვების შესახებ ინფორმაცია მოსთხოვა. მოგელაძის უწყება ტელეკომპანიებს სარეკლამო ხარჯებთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია სთხოვს. ტელეკომპანიებში ხელისუფლების ქმედებას თავისუფალი მედიის წინააღმდეგ ბრძოლად აფასებენ. Სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის გასაგზამ დოკუმენტებს ტელეკომპანიებში უკვე ამზადებენ. მეცხრე არხის გენერალური დირექტორის კახაბე ქაურის თქმით, ხელისუფლების ესქმედება სხვა არაფერია, თუ არა ბრძოლა განსხვავებული ინფორმაციის წინააღმდეგ. Მას არ უნდა, რომ იმ რეალობის შესახებ მიიღოს ხალხმა ინფორმაცია, რა რეალობაც დღეს არის საქართველოში. ესაა მისი მთავარი მიზანი და ყველაფერს შვება იმისთვის, თეფშების დაყდაღებაც, კონტროლის პალატის წერილების დაინტერესებაც ამ შემთხვევაში. Ნელა უახლოვდება იმ მიზანს, რაც აქვს მას დასახული, რომ ობიექტური ტელევიზიები დახუროს. ტელეკომპანია მაესტროში ამბობე, რომ პროკურატურიდან და აუდიტის სამსახურიდან განცხადებების ერთ დღეს ჩაბარება შემთხვევითი არ არის. ვერ გეტყვით აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელობის ჩანაფიქრს, მაგრამ ერთი დაზუსტებით რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის ის, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან არის გაფორმებული კონტრაქტები, აქტები და ყველაფერი ოფიციალურად არის გაკეთებული. ქართულ ოცნებაში ამბობე, რომ თანხის გადარიცხვა ხელშეკრულების ფარგლებში ხორციელდება. ფონდ კომაქში კი აცხადებენ, რომ მედია საშუალებებთან ანგარიშწორება ჯერჯერობით ბოლომდე არ მომხდარა, რადგან სახელმწიფომ მათი ქონება დააყადაღა. გამოიძებნება ალბათ რაღაც სამართლებრივი გზები და მოახერხებთ ალბათ შემდგომ. ჩვენ ვაპირებთ სტრასბურგში გასამართლებას, ჩვენ ვიქნებით გამართლებული და ამიტომ გვექნება ის საშუალება, რომ გადავიხადოთ დავალიანებები. გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევა, რომ ტელეკომპანიების მსგავსი ინფორმაციის გასაჯაროება შესაძლოა მედია საშუალებების გამჭვირვალობის მხრივ უკეთესიც იყოს. მე ვფიქრობ, რომ თვითონ მედია საშუალებების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშანი არ უნდა დაისვას. მე ვფიქრობ, რომ მედია საშუალებებმა თვითონ პროაქტიურად უნდა გამოაქვეყნონ ესეთი ტიპის ინფორმაცია. ფონდი კომაგისა და ქართული ოცნების რეკლამები ტელევიზიების გარდა რადიოებშიც იყო განთავსებული, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურისგან წერილები მათ ჯერჯერობით არ მიუღიათ.